მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ბლად ნომადი. თქვენ ნახავთ XCOM-ის პირველ მისიას, რომელშიაც, ну, თქვენ განახეთ, ასე თქვათ, შინაარსი დაწყება, თუ რა ხდება, როგორ არის, თუ როგორ გომობთ პარტიზანულად, დასაბუროთ, დავიბრუნოთ ჩვენი საყვარელი დედამიწა. ეხლა რა ხდება, ეს არის მეორე მისია. და მეორე მისიაში რა გვაქვს ჩვენ? აი ამ კაცს ხედავთ, აი ქალი როა, უბრალოდ აი ეს თეთრ კოსტიუმში როა, ლაბორატორიის ეს როა ცვია. ეს არის, ასე ვთქვათ, ну ერთ-ერთი რაღაცის გამომგონებელი, რომელიც ჩვენ გვჭირდება ხომალდზე რო წავიყვანოთ. ანუ ჩვენი დავალება იქნება ეს თელი ჩვენი ჯგუფი მოვიყვანოთ აი აქ სახურავზე, გვიჩვენებენ, რომ აი აქ უნდა მოაღწიოთ ისე, რომ ну ეს არ უნდა მოგიყვეს. Ну, რა თქმა უნდა, ჯარისკაცებს თუ მოგიყვება, ეგეც ცუდი იქნება. და ახლა ჩვენ შევეცდებით ამის გაკეთება. მოდი ნახოთ ახლა ეს როგორ შევძლებთ ამას. დავიწყეთ, აბა. ერთჯერობით არჩანა ნახ, არავინ არ არის. ამიტომ მოდი ახლა მეავიღებ, ასე ვთქვათ, რეინჯერი, ეს არის ყველაზე ჩემი მთავარი შემტევი ძალა, რომელიც ყოველთვის წინ უნდა გაუშვა. უნდა ყოველთვის. აჰა, აი უკვე დაინახა ორი მტერი. ეს არის სექტოიდი და ეს არის ჩოლებრი ჯარისკაცი. სექტოიდს ახასიათებს რა, სროლა თავის აი ხელზე რაღაცა აკრავს ისურის და ასევე შეუძლია პანიკაში ჩააგდოს თქვენი ჯარისკაცი, ან და ну შეუძლია კიდე დაითრიოს, ასე რომ ვთქვათ, მაინდ კონტროლი გაუკეთოს. Ну, რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, კარგი ნამდვილად არ არის ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ გააკეთა ჩვენი ჯარისკაც ვერ გამოვიყენებთ, სანამ არ მოუკლავ. მოდი ახლა მე ხუცებ გადავანაწილე ხამ. ჩემ მეომრებს ესე. Ну, ჯერჯერობით ვერავინ ვერ ხედავს. ანუ გავუკეთებ overwatch-ს. კარგი, აბა მოდი ახლა ნახოთ. შემდეგი რა სიზავს ეს? ოპა, აი overwatch-ი იმედია გაარტყავს. ო, გაარტყა 5 damage-ი, რა კარგია. აბა ახლა ეს თუ გაარტყავს, ვაფშე ბედნიერი ვიქნები. ოპა, 6, ო, ეს გონი მოკლა. ო, კი, კი, მოკლა. აი ხო. მოდი ვნახოთ ახლა ეს რა შუება. ეს, ხო, ну, ცდილობს ახლა ეთყობა, რომ ну, ალბათ ესურის ამას ექიმს, რა თქმა უნდა, მაგრამ 10 ლა. Ну, ეს ჩვენი ექიმი თუ ვინც არის, გადარჩა. აიო. Ну, ახლა რა თქმა უნდა, ამითი მოვკლავ პირდაპირ ამას. კლასიკური ჩემი საყვარელი, მოდი აქ ნაჯახის ჩარტყმას იფაჩი. დატკბით. აი ეს გამოიყურება. ურა გა პოშუაზე გამოფატრა. ესეც ასე. Ну, я хотя წავიწევთ წინ, რა თქმა უნდა, ну, აი ამ სახს დავიკავე პოზიცია სახურავზე, რომ გადო სნაიპერს ავიყვან, რომ დაინახოს ზევიდან ვინ რა და როგორ და რა, ასე ვთქვათ, საქმიანობენ იქით, ჩვენი მტრები. მივიწევთ წინ, რა თქმა უნდა, ექიმს ყველაზე კარგ ამოსაფარებელს პოულობთ, აი სადაც ფარი არის მთლიანი, იმიტომ რომ ამას არ ამგონია რომ გაუძლოს, ასე ვთქვათ, დიდ დარტყმებს, ამიტომ დღად უნდა ვიყოთ. ნა მორჩა ეს. ერთჯერობით ეს. კარგი, ახლა რა თქმა უნდა, ჩვენ მტერი ჯერ ვერ გვხედავს, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად გადავადგილდეთ. ამიტომ მოდი აი აქ ვეტყვირო ამას, ამოვიდეს პირდაპირ სნაიპერს ახურავზე. რაც შეეხება ჩვენ мама პაპურ რეინჯერს, ну რეინჯერს გაუშვებ ქვედა სახლის, ასე ვთქვათ, შეიჭიტოს სახში თუ რა ხდება. Ну სახში სუფთა კაცშვილი არ არის ჯერჯერობით. Ну ტყვიამ ბრქვევისაც რა თქმა უნდა ავიყვან ზედა სართულზე, იმიტომ რომ ну რო ასე ვთქვათ გამოსადეგია, იმიტომ რომ ამას ასევე ყუმბარტ ყორცნიათ და გამოგვადგება. Ну და სპეციალისტს აგერ მივიყვან ქვევით. ჯერექიმი წინ წავიდეს, მოდი. Ну სპეციალისტი, მოდი აი აქეთან ხარეს დავაყენოთ აი ამ კუთხეში. Ну, ეს არის ჩვენი სნაიპერი, სად არის? აჰა, ახლა გვესაჭიროება შემდეგი რა. აქ რომ მოვიყვანო არის საშიში, ანუ მოდი ცოტა წინ წავიდე. ესე.
Ну, рад шехеба. Рейнджерс, рейнджерис сахши шевидес. Да экимс. Ага, ай гамо давинахт. Экимс ახლა ცოტა უკან დავახევიებ, თორემ. Ну, мне როგორც ვიცი, ალბათ ესეთი ჟანრის მისიებში ვიღაცა პადმოგა კიდე ერთი სამი კაცი გაჩნდება, ერთი არ დამთავრდება ეს. ამიტომ მოდი ახლა ჩვენი სპეციალისტი, აგერო არის სპეციალისტის კლასი, მოვიყვანოთ აქ. Ну, рад шехеба. Амас, მოდი ეს ჩვენი ბომბარდ ორცნი. Ну, ара, მოდი ამჯერად დავტოვებ. Როგორც არის ისე. Да, დავაკეთებ ესეთ რაღაცას. Ай, ак დავაკეთე კარებთან. Ай, ეს. Да გავუკეთებ overwatch-ს. Роди იმ შემთხვევაში თუ ვინმე სადარამე და მიქარა ამ მედიქს აქ ესე კუთხეში დავტოვებ, რომ ამ საკის ლუჩი რამე არ მოხდეს და ხუთიანით ახლა შევეცდები, აი კუმბარა შემილია სხვათა შორის მე გადავაგდო. სნაიპერი თქ გვაკ, ეგეთ შესაძლებლობა სახურავი და აი ხდება. თორე გადავაგდოთ ესე. ამას მაინც ვერ მოარტყავ. აჰა, აი დააკლდა 4. ო, კარგია, კარგია. ამას გავუკეთებ ესე დამალვას. ау нахოთ ეს აქ თუ შემოვა. აჰა, ამან overwatch-ში ჩაჯდა. აჰა, ესეც overwatch-ში გადასარევი. აჰა, აი მოდიანო. კარგი, კარგი. მაშინ მოდი ესეთი რაღაცა უკნათ. აა, საათ 59 ვადი გავრიცხოთ, აბა. კარები გააღო, ესროლა და აცილა. ძალიან დასანანი. არა უშავს. აა, მაშინ მოდი ახლა ეს ტიპი. ო, ამას 50% აქვს, არა მგონია რომ ვინმე მოკლას აქ დიდათ. ამიტომ ამას მოვიყვან და ამას ვასროლებ. შეიძლება გაგვიმართოს. 52, 45? ეს ამას როგორ აქვს უფრო? Ну, კარგი, მაშინ ამას უფრო მეტი აქვს, მოდი გამოვიყენე ამას. იმედია გაგვიმართოს. А, გაგვიმართლა და მოუკა. გაცსარები. მოდი ახლა ნახოთ რა სიზავს. აჰა, გაცსარევია. რატომაცა რა, ჩამოვიყვანოთ და ვასროლიოთ პირდაპირ გვერდი. გამოხდა. და 100% მოკვდა. გამარჯობა, პირდაპირ სახეში. აუ, ორი დააკლო, რატო არ მოკლა ეს? ძალიან ისეთია. კი ბატონო, მაშინ არ არის პრობლემა, მოვიყვანთ ახლა ამას. აკ და პირდაპირ ზურგში ვატენიეთ. აჰა, გადმოხდა გმირულად. გამარჯობა. ნახვამდის. ესეც ასე. ეხა დაგჭა 8 სვლა. ეს 8 სვლა სხვათა შორის არის ძალიან ძალიან საკმარისი იმისთვის, რომ ანუ მეტიც არ დაგვა. არ ამგონია რომ რავი ერთი სამზმე დაგჭა, აი ხო რა მივიდა თელი ჩვენი ჯგუფი. ამიტომ მოდი ექიმი აქეთ. ეხლა ჩვენ გვჭირდება ცოტა იყოს ესეთი და გავაკეთოთ. სახურ. ეს პანჯიდან გადმოხტომები ამ თავში მაგარი იციან. ოპა! აი ამას არ მოველოდი, ეს ცუდი იყო. ან ძალიან. ну ცუდი იმ ხრივ, რომ ეს ახლოს უყავს ეს ერთი. ამას ხო საშინელი საკ. ეხლა მე ეს რაღაც მოგავაკეთო, აქ უნდა მივიყვანო ეს. ამას რო ეს ვასროლიო, არანაირი აზრი არა, ამიტომ ჯობია ჩავსვა ესეთ overwatch-ში. ახლა რა შეხება ჩვენ, ასე ვთქვათ, Rangers-ო.
Rangerit ცოტა არის. Карგი, მაშინ მოდი ეს ტი რაღაცა უკნათ. Მე თუ ეს აქ მოვიყვანე. Ну, ესეც Overwatch-ში უნდა ჩავსვა. Да, амас рад шехеба მოვიყვან აქ და ჩავსვა ამასაც Overwatch-ში. Да, ეგი, ხო, ახლა ნახოთ აბა რა მოხდება. მსახურავზე ახლა ამორს რომ მოუკლავთ. იმედია ეს აჰა, აი Overwatch შევა ნახოთ, გაარტყავს, გაარტყა. Ну, ორი, ну, чуди არ არის, თავარია რომ გაარტყა. ამან აცილა სამწუხაროდ. სადღაც გაისროლა. აუ არა რა, აუ არა რა. გააცილე რა, გეხოცები. გააცილა, ой, რა кайა. თუ არა, გააცოცხლა მგონი. კი, აი ეს გააცოცხლა. აი, მარჯვნივ გააცოცხლა. აუ, ხო, ხო, ხო. ეს ცუდია. ნახა ის ჩხარა უნდა მოუკლათ. რო ეს Overwatch-ში ჩაჯდა. ამის როლა მე არანაირად არ მინდა. მინდა ეს მოუკლა, მაგრამ მოდი იცი რა სვიზაო, ეს წესი თუნა ეს Overwatch-ი ზის. ამას ო, აი ამის შეიძლება. ოღონდ 19% რატოაო? რატო? არა, აი 4. ხო. მოდი ეს რაღაცას ვიზავ. მაშინ ხუმბარას შეუგდებ პირდაპირ ორივეს. ეს ხო მაინც ისე თქვათ. და ორივეს რო დააგდე. აი აი აი. აი სად იყო რატო ვერ არა ეს ორივე მინდა რომ გაშავდეს და ამიტომ როგორ აი აი ეს არა ხრება ეს აჰა აბა ნახოთ ხარ ასიზავს ნუ დაინგრევა წეს კედელი და ცოტა არ იყოს აჰა მშვენიერი იყო ჩო, Overwatch removed. აი ეს გვინდოდა ზუსტად. Ну, ეხლა ამიტომ ეს რომ მოეხსნა. ამას აქვს 75% შანსი, ამას აქვს 20. Ну, მოდი ესე ვთქვა. Снайперს ვასროლიებ ამაზე. ესე. Ну, წეს თუნდაც მოარტყავს. აჰა. და იმას ახლა ჩავჩეხავ ხმით. არა. ამას ვერ წვდება. ამიტომ ეს ხუმბარა შეუძლია რომ შეაგდოს ისე რომ აა ცოტაც მიდი რა გეხო აა მაშინ ეხლა ამას ესე მოუკლავ და მაგრამ ხუმბარის დახატვა არ მინდა ამიტომ ყველაზე ნაღდს დავაკეთებ ესე რომ და აი ამას აქ მოვიყვან მაგრამ ეს ხა ო ეს სული იყო აი არა უშავს ყველა ვარიანტში მომიწევს სამის მოკლა. და ეს იქნება ძალიან გახსნილში. ну ამას კი მოკლავს ეს ეგრევე, მაგრამ ის ნახოთ ხარ ას მოიმოქმედებს. აუ არ მოკლა. და ის ნახოთ რა სიზავს, გამოიქცა აქ. მეტყობა ეს ამას ესურს. თუ არა ეს დაითრია, აუ დაითრია. არა, disorientation-ი გაუკეთა. კიდევ უკვე mind control-ი არ გაუკეთა. მე ხა ეს ამას, უი, აცილა რა, кайა გამიმართლა.
შო დამთავრდა ეს ძალიან ადვილია. ეხლა ამას ეს ტურის პირდაპირ სიფაჩი. ესე. ეხლა რა შეეხება? ეს ძალიან მარტივი იქნება, ამას პირდაპირ აქ მოვაყენებ და ბორში მიუშვებ პოლემიას. და წავაი იმ ქვეყანას. ეხლა ეს 8 ცილს რას ვიცინე? არა, ო აი ეს გვინდოდა, აი კაი. ეს რა დაგვიგდო. ხოთო ეს სამი რას ნიშნავს? ისიც თქვენით რო უწერია, რომ სამი სვლის მერე გაქრება. ამიტომ თუ დროზე არ აიღეთ ესე. ეს გაქრება. მჰმ, ნება ნახტრებია. მჰმ, კარგია, კარგია, ძალიან კარგია. ეხლა რა შეეხება ეგ იმს, არი გამოირბინო საკ და всё, მორჩა, სახურავზე ავიყვან ყველას და გაუშვებ ევაკუაციაზე. შვენიერია. მჰმ. აბა, ამოძვერი. პირველი ეს იქნება, რომელიც წავა. ო, მიდი, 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 ცოტაც და მორჩა. შენ წადი სახში. დააქს. ეხლა შემდეგი. ნუ მოდი შენს ამოძვერი, ანუ შენ ვერ წურები, ამიტომ მოდი გადაატე. Back online. ანუ, აი, მოდი აგე. ეს ხათ შორს ეს ხმლიანი ყველაზე ისეთია. ძალიან მომწონს. მაგარი ტიპია. წადი სახში. დავა თოკი. ევაკუაცია, ის გაქრა ანიმაცია. დაიბაგა თუ რა იყო? ესეც ასე. და ბოლოს. არა უშავს. წავედით დახლისაკენ. ეს რა მინდაო? აჰა, ესეც ასე. იო. მისია შესრულებულია, არც ერთ ჯერს კაცი არ დაგვიჭრეს. 7-დან 7 მოუკალით, ისიც წავიყვანეთ. Flawless დაიწერა, ყოველ ძალიან თქვა კაი შესრულება. იმედია მოგეწონოთ. ახლა გადავალთ მესამე მისიაზე, ნახოთ რა იქნება. მოდი ეს ახალ ვიდეოს გავთიშავ, მესამე მისიასაც ასევე ნახავთ შემდეგ მისიაში, რომელსაც სახელი ექნება XCOM-ის gameplay მისია 3, რადგან ჩატვირთვები ამ თამაშს ძალიან დიდი და ვიდეოში არ მინდა რომ ეს დიდი გამოვიდეს რენდერინგის მიზნებისთვის. ამიტომ ახლა შევწყვიტავ, იმედია ეს მოგეწონათ და შემდეგ მისიაში შევხვდებით. მესამეში. მადლობთ. იმედია მოგეწონათ.